კიდევ ერთხელ ნახოთ თუ როგორ ზეიმობენ მოქალაქეები ქუჩებში აი ისტორიულ გადაწყვეტილებას, მათ შორის არიან ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები, ახლა სწორედ აი ამ ახალგაზრდებს ადევნებთ თქვენ თვალს, ისინი საქართველოს დროშებით, ევროკავშირის დროშებით, ავტოკოლონით მოძრაობენ დედაქალაქში და ასე ულოცავენ მთელ საზოგადოებას აი ამ ისტორიულ შედეგს. და მთელი საქართველოს ზეიმობს პრინციპში თან ყოფს ადევნებთ, ახლა ჩვენ სხვადასხვა ლოკაციაზე, სხვადასხვა ადგილას ამ ზეიმს, მოქალაქეების ამ შემართებას და პრინციპში საახალწლო მოლოდის იმისას, რომ ჩვენ მიგვეღო კანდიდატის სტატუსი, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი იყო და რომლისთვისაც ამდენი ვიბრძოლებთ, მაგრამ ჩვენ რაც თავარია გავიმარჯვეთ და გვაქვს უკვე დამსახურებული სტატუსი. ზუსტად ამას აღნიშნავენ ის ადამიანები, ვინც ახლა ქუჩაში გავიდნენ, რომელთაც უჭირავთ საქართველოს დროშები, ევროკავშირის დროშები და ყველა ერთად ზეიმობენ ამ მნიშვნელოვან დღეს. ზეიმობს ქალაქი, ზეიმობს მთელი ქვეყანა. განსაკუთრებით ახალგაზრდობა ერთზულოვანია სიხარულში, ისინი გამოვიდნენ პირველები ქუჩაში. როგორც გითხარით, ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები არიან აი ეს ახალგაზრდები, რომლებიც ახლა მოძრაობენ ავტოკოლონით დედაქალაქში. თბილისის ანძა არის განათებული ევროკავშირის დროშის ფერებში, არა მხოლოდ ანძა, არამედ მშვიდობის ხიდის, ასევე ბათუმის სტადიონის, ეს ძალიან მაზია სპორტული ინფრასტრუქტურა, რომელიც გვაქვს ქვეყანაში და ახლა ასეთია დედაქალაქი და ხვალ კიდე უფრო მასშტაბური და დიდი ზეიმი.